15 თებერვალს მართლმადიდებელი ეკლესია მირქმის დღესასწაულს აღნიშნავს. მირქმა ანუ მიგებება უფლისა ღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი დიდ მარხვის დასაწყისია. ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა აღევლინა. საღვთო ლიტურგია ჩატარდა გორის საკათედრო ტაძარშიც, რის შემდეგაც გორისა და ატენის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ იქ ადაგადა მირქმის დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Იუდეველთა ჯულის მიხედვით ებრაელებს ევალებოდათ ყოველი პირველ შობილი ღმერთისთვის შეეწირათ და დაბადებიდან მე-40 დღეს ტაძარში მიეყვანათ. ამის აღსასრულებლად ყრმა იესო ქრისტე მარიამმა და იოსებმა იერუსალიმის ტაძარში მიიყვანეს. ამ დროს იერუსალიმში ცხოვრობდა მოხუცის ვიმოენი, რომელსაც არ სწამდა ქალწულისაგან მხსნელის შობის შესახებ. ამის გამო მას ეცნობა, რომ არ მოკვდებოდა, ვიდრე ქრისტეს არ იხილავდა. სვიმოენმა იხილა ქრისტე და ჩაიკრა გულში. რავას დაესწრო სულიეთ საქართველო. კარგად ვიყვეთ, ღმერთო დიდება შენსახეს, ეს პანდემია მალე მოსპობილიყოს. დანარჩენი ყველაფერს გაუძლებთ, ყველაფერს აუდიდანთ, რო ვიშრომებთ. უფლის წყალობით და ღვთის წყალობით. როცავთ მირქმის დღესასწაულს, შეგეწიოთ ქრისტე სრულიად საქართველოს და გაგვაძლიეროს უფალმა იესო ქრისტემ და დალოცული გვანყოფოს. ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი დღესასწაული არის დღეს. და რა ვიცი, ეს არის შეერთება ორი ეპოქისა. ეს არის ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის შეერთება. ანუ მოხდა ის, რაც უნდა მოხდარიყო, აი ეს დამთხევა იმისა, ძველი აღთქმისა, რომ ეს ერთი არის. ეს არის განუყოფელი. როცა ამბობენ ხოლმე, რა ძველი აღთქმა სხვა არის და ეს არ, ეს ასე არ არის. ამის კარგი დამამტკიცებელი სწორედ ეს არის. აი დღევანდელი დღე ის, რომ სიმეონმა დღეს მიირქვა უფალი იესო. მირქმა მეოთხე საუკუნემდე განსაკუთრებული ზეიმით არ აღინიშნებოდა. ღვთისადმი მადლიერების ნიშნად კი 544 წელს ეკლესიამ განაჩინა მირქმა, ანუ მიგებება უფრო საზეიმოდ აღნიშნულიყო.